5 დან 9 დეკემბრის ჩათვლით ბრიუსელში პროფესიული უნარების ევროპული კვირეული მიმდინარეობს, რომელიც ევროკავშირის წევრ, კანდიდატ და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ქვეყნებში პირველად ტარდება. აღნიშნული ღონისძიების ფარგლებში ქუთაისში თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ღია დისკუსია მოეწყო. დღევანდელი ღონისძიება არის კიდევ ერთი დიალოგი მცირე და საშუალო ბიზნესთან, რომ გამოვლინდეს მათი საჭიროებები და უკვე დისკუსიისას გამოვლინდეს თუ რა მოთხოვნები არა ეს მცირე და საშუალო მეწარმეების მიერ და უკვე საჯარო სტრუქტურა და ასევე საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის დონორი ორგანიზაციების ჩართულობით ჩვენ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია აღნიშნული საკითხის მიმართ და ასევე ვისაუბროთ თუ რა შეგვიძლია ჩვენ შევთავაზოთ მცირე და საშუალო მეწარმეებს, რომ აღმოიფხვეს მათი პრობლემები. პროექტში მეწარმეებთან ერთად მონაწილეობა სამინისტროების, საჯარო სამსახურებისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს. ეს არის დიალოგი, დისკუსია, ტრეინინგი, ყველაფერი ევროპული ბაზრისკენ, საქართველოს გზა როგორ უნდა დაიგეგმოს, როგორ უნდა გაიაროს ქართველმა მეწარმემ ეს გზა და როგორ უნდა შევიდეთ ამბასაც. რაც ალბათ სასიცოცხლოდ, ალბათ კი არა, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ერისთვის. ღონისძიების მიზანი საქართველოში პროფესიული განათლებისა და ტრენინგის საჭიროების შესახებ ცნობიერების ამაღლება და ინფორმაციის ურთიერთგაცვლა. პროექტის ფარგლებში თბილისში, ქუთაისში, სიღნაღში, გორსა და ზუგდიდში სავაჭრო-სამრეწველო პალატებისა და ბიზნესმენების ხელშეწყობის მიზნით საკონსულტაციო, სასწავლო და საინფორმაციო ცენტრები გაიხსნება. ვადა ყოველის მოცველი ვაჭრობის შესახებ შესახება ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევა, რომელიც ჩვენ ვაქვეყანა აიარა ევროინტეგრაციის გზაზე. აღნიშნული ხელშეკრულება საშუალებას აძლევს ჩვენ მეწარმეებს შევიდნენ ევროპის ბაზარზე და გაიტანონ თავიანთი პროდუქცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეწყობი ფაქტორი მათთვის და სწორედ ასეთი შეხვედრების საშუალებით მათ მიეცემათ შესაძლებლობა კიდევ უფრო მეტად გაიგონ თუ რა პროდუქტიული შედეგების მოტანა შეუძლია აღნიშნულ ხელშეკრულებას, რა სტანდარტები და რა მოთხოვნებს აყენებს ევროკავშირის ბაზარი მათთვის. ისე უნდა გავაკეთოთ, რომ გავითვალისწინოთ.